დღეს ვისაუბროთ ირაკლი ქიმერიძის სახელობის მომავალ ფიზიკოსთა ფესტივალის შესახებ. მოწვეული ყოფს ფესტივალის 2013 წლის გრან-პრის მფლობელი ალექსანდრ ბარნაველი და ფესტივალის თანადამაარსებელი ანდრია როგავა. როგორც სახელიდან შეამჩნევთ, ფესტივალი ეძღვნება ირაკლი ქიმერიძის ხსოვნას, რომელიც დაიღუპა 1993 წელს აფხაზეთისთვის ბრძოლისას. ის იყო ახალგაზრდა ქართველი ფიზიკოსი. 2013 წელს, მის გარდაცვალებიდან 20 წლის შემდეგ, მისმა თანაკურსელებმა დაარსეს ეს ფესტივალი ილიაუნის ფიზიკის თეორიული ფიზიკის ინსტიტუტთან ერთად. მონაწილეობა შეუძლიათ მაღალკლასელ მოსწავლეებს მე-7 და მე-12 კლასში ჩათვლით და ბაკალავრიატის სტუდენტებს პირველი და მეოთხე კურსელებს. ვიფიქრეთ ასეთი რამ, რომ კარგი იქნებოდა შეგვექნა ისეთი რაღაც ორგანიზება, აქტივობა, რომელიც მოიზიდავდა ფიზიკით დაინტერესებულ ახალგაზრდებს, როგორც სტუდენტებს, ასევე უფროსკლასელებს. კონკურსანტები წარადგენენ თავიანთ ორიგინალურ ნაშრომებს პრეზენტაციის სახით, რის შემდეგაც მათ აფასებს ჟიური სხვადასხვა კრიტერიუმებით. გამოვლინდება ერთი მთავარი გრან-პრი მფლობელი და ხუთი სპეციალური კატეგორიის გამარჯვებული. გრან-პრი შეადგენს 1000 ლარიან ფულად პრემიას, რომელიც დაწესებულია ირაკლი ქიმერიძის ოჯახის მიერ და ასევე სპეციალურ პრიზს, რომელსაც ორგანიზატორები თავიანთი ხარჯით ყიდულობენ. ორგანიზატორები არიან ზურაბ თავარტკილაძე, გია მაჩაბელი და ანდრია როგავა. მიზანი სხვა შორის იყო, რომ ყველა მონაწილე დაჯილდოებულიყო, იმიტომ რომ არ მინდოდა ისეთ ეს ყოფილიყო, აი მაგალითად ფიზიკოსთა ტურნირი, სამ ფიზიკის ოლიმპიადის მსგავსი ონიზება, სადაც აი უფრო პაიკრობის და რაღაცნაირად ბრძოლის ელემენტის ჭარბობს თითქოს. ჩვენ მინდოდა ეს ყოფილიყო როგორც აი ზეიმი, როგორც ფიზიკით დაინტერესებულ ადამიანთა ესეთი ფორუმი, სადაც ყველა მონაწილე მიიღებდა რაღაც თუნდაც სიმბოლურ პატარა პრიზს. ჩვენ უკვე დაწყებული მეორე წლიდან ფესტივალს ვატარებდით ყოველთვის დეკემბრის ბოლოს. გვინდოდა, რომ აი ეს ფესტივალის, ანუ ეს საზეიმო ელემენტი ახალი წლის იმას დამთხოვდა, იცით, აი განწყობას და თან დეკემბრის ბოლო კარგი პერიოდია. ფესტივალმა გაამართლა ჯერ ერთი, იმიტომ რომ რაღაცნაირად გვინდოდა, იცით, ფიზიკით დაინტერესებული ახალგაზრდებისთვის დაგვენახებინა, რომ აი ვიღაცას საქართველოში აქვს ინტერესი, აქვს სურვილი, რომ ასეთი ბავშვების ენთუზიაზმი მათი მისწრაფება იმისკენ, რომ გახდნენ ფიზიკოსები, ვიღაცას ეს აინტერესებს და ვიღაცამ მზად არის ისინი წაახალისოს ამაში. ფესტივალი ძალიან თავისუფალი რეგლამენტისანია, რომ ანუ ჩვენ მონაწილეებს ვეუბნებით, მოგზანდით, მოიტანეთ ნებისმიერი თემა, რომელიც თქვენ გაინტერესებთ. ეს შეიძლება იყოს 60-ანა, რომელიც მაგალითად თქვენ ფიზიკოსთა ტურნირისთვის მოამზადეთ, ან შეიძლება ეს იყოს რაღაცა თემა, რომელიც უბრალოდ დაამუშავეთ და გაინტერესებთ და გინდათ რომ ამის შესახებ მოყვეთ. ისე რომ ეხლა გასაგებია, რომ მოხსენებათა სამეცნიერო დონე ძალიან განსხვავებულია, ხო? არის ზოგი ესეთი სერიოზული დამოუკიდებელი სამეცნიერო კვლევა და ზოგი შეიძლება იყოს, ну, ეხლა მერვე მეცხრე კლასელი ბავშვისგან არ მოველით, რა თქმა უნდა, ხო, რაღაც დიდ აღმოჩენებს. შეიძლება ეს იყოს, თქვათ, რაღაც ცნობილი ამოცანა, რომელიც მან კარგად გაარჩია, ამოხსნა და ამის შესახებ საინტერესოდ მოგიყვა. ამიტომ, როგორ არის ცით, ეს შეჯიბრებითობის მომენტი არ არის წინ წამოწეული ფესტივალია, ეს შესაბამისად ყველას გვინდა კონდეს ის განცდა, რომ მოდი, ასე ვთქვათ, გაგვიზიარე რა გაინტერესებს, რა საკეთებ, რითი ხარ დაინტერესებული და რაღაცნაირად კარგად მუშაობს ჩემი აზრით ეს ფორმატი. თუ თქვენ გსურთ მონაწილეობა მიიღოთ ამ ფესტივალში, აუცილებელია დარეგისტრირდეთ ან დააფოლოოთ მისი Facebook გვერდი, რომელიც ლინკი დისკრიფციაში შეგიძლიათ იხილოთ. ცოტა მეტი რომ გავიგოთ იმის შესახებ, როგორია ამ ფესტივალში მონაწილეობა, ჩვენ გავესაუბროთ მის პირველ გამარჯვებულს, სანდრო ბარნაულს. რატომ უნდა გავიდეს მოსწავლე ამ კონფერენციაზე? ზოგადად მე ძალიან მოვჭერდი ყველა მოსწავლის გასულიყო სამეცნიერო რაჭერამეც სამეცნიერო კონფერენციაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრ სასარგებლო ნარჩევას იძენს მოსწავლის გამოსვლისას და რა მარტო მოსწავლის სტუდენტის და შემდგომშიც რაც მეტზე გახვალ უფრო კარგია, იმიტომ რომ გარდა იმისა რომ შეიძლება გაუზიარო ცოტა ხალხს, ჟიურის და აუდიტორიას თუ რა გააკეთე კონკრეტულ ამოცანაში და რა საკითხი დაამუშავე და რა პლევა ჩაატარე და მიიღო ძალიან კარგი უკავშირი, ანუ დასარი კრიტიკა ან რჩევები ან ქება. გარდა ამისა სწავლობ კიდე ძალიან ბევრ რამეს, როგორც აი მაგალითად გამოსვლის ხელოვნება, როგორც ედახიან, ანუ როგორ გამოხვედი დიდი აუდიტორიის წინაშე და როგორ გააკონტროლო შენი თავი, ნერვები, როგორ ქონდა ამყარო კომუნიკაცია აუდიტორიასთან, თვალებში ყურება, თვალების გადატანა და უშო. ეს ძალიან სასარგებლო ნარჩევებია, იმიტომ რომ სულაც რო არ დარჩე მეცნიერებაში და წახვიდე სხვა სფეროში, ძალიან ხშირად გვიწევს სხვა სხვა ადამიანებისთვის რაღაცას ახსნა და ხშირად ბევრი ის არის გაქრომა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველასთან ჰქონდეს კონტაქტი და არ იყოს უშო ადამიანი ამოვარდნილი დისკუსიიდან, ახსნიდან. და გარდა ამისა ძალიან ბევრ სხვა სტუდენტსაც მოხსენებასაც შეხედავ სტუდენტი, რაც ასე ძალიან კარგია, რომ შეადარო შენი ნამუშევარი სხვის ნამუშევართან და შეხედავ
ვთქვათ, სადაც გასაუმჯობესებელი რაღაცა და სამ ვთქვათ, ნახო რა გაქვს კარგი და სადაც შეიძლება კიდევ უფრო გაუმჯობესო, რომ უპირატესობა რომ გქონდეს და უშუალოდ ამ კონკურსებში თუ უპირატესობა გქონდეს სხვა სტუდენტებთან შედარებით და ზოგადად კიდე ის როგორც თქვი, ცხოვრებაში ეს მოჩვენები გამოგატკება, ამიტომ ამიტომ ძალიან მრავალი მომცემია კონფერენციებზე გასვლა. რითი განსხვავდება კონფერენციები ტურნირებისგან და ოლიმპიადებისგან? Ну, როდეს მოსა იფოს საერთოდ სხვა სტილი აქვს, იმიტომ რომ ეს გამოსვლები და მოხსნები არ უწევს ადამიანს იქ. უფრო მოხსნებია და წერა და ადგილზე ამიტომ ამოხსნებია ორიენტირებული ტურნირი. და შეიძლება განსხვავებას IYPT-სგან, IYT-სგან მსგავსი ტურნირებისგან სამეცნიერო კონფერენციის მოკაც გარკვეული გრადაცია, ანუ მაგალითად ირაკლი ქიმერიძის სახელობის კონკურსი რომ ამბობთ, ეს მაინც კონკურსია, ანუ ესე კონფერენციაც არის, მაგრამ კონკურსის ელემენტებიც შეიცავს, ანუ ჟიური ყავს ისევე როგორც IYPT-ზე და IYT-ზე, რომელიც ძელს შეგაფასოს, შესაბამისად ძელს დაგისვას კითხვები. თუმცა IYPT-სგან განსხვავებით მაგალითად არ ყავს რეცენზენტები და ოპონენტები, ანუ მარტო ჟიურისგან რეალურად ურთიერთქმედება. და შეიძლება სამეცნიერო სუბტატ მინდა სამეცნიერო კონფერენციას იქ არ არის ისე რომ ჟიური არის და იქ თელი აუდიტორია ზედა ხალხი მოსულია იმისთვის რომ კონკრეტულად ამ თემაზე მოგის მინუს და გაიგოს რაღაც ახალი, ამიტომ მოგვიშტეს ისეთი ხალხი ახონ რომელიც კონკრეტულად ამ თემით არის დაინტერესებული და შესაბამისად კითხვები ცოტა სხვანაირად ისმება ხოლმე, მაგრამ მე რომ მორჩება მაგალითად მოხსენება შეიძლება მოვიდეს რამდენიმე ადამიანი და ცალკე კიდე მოგიწევს გარჩევა ამ საკითხების, რაც გარჩევის დროს შეიძლება ხოლმე შემთხვევა, რომ რახანდის ადამიანებიც ვისთან ერთად ვინც გეკითხებიან, ვინც კითხულს გისვამენ, ერკვევიან ამ საკითხებში, თვითონ შეიძლება რაღაც იდეა იმათაც გაუჩნდეს და რამე გიჩვენ მომავლისთვის საიტს დაიპლანო და უშუალოდ შენი კვლევა და რა ახალი ეფექტი შეიძლება შეამოწმო, ესეთ მართლა არსებობს ამ კვლევაში ეს ეფექტი თუ არა და ბევრი სასარგებლო ინფორმაციის მიღება შეიძლება კონფერენციაზე. Ну, а амте, ირაკლი ქიმერიძის კონკურსიც აღწერილ გავს, იმიტომ რომ მაინც აუდიტორიაც დიდია და მაინც ბევრია ისეთი, ვინც ასე თუ ისე დაიყვება ამ საკითხში გასაწყვეტი და აქაც შეიძლება მიიღო კაგერჩები, იმიტომ რომ ჟიურისგან ნამდვილად, იმიტომ რომ ჟიური როგორც წესი ერკვევა ხოლმე და იმ პარტო სპექტრის ფიზიკაში. Რა რჩევებს ვიცემდით კონფერენციაზე გასულებს? Ну, зогадат ძალიან ბევრი რჩევებს მიცემა შეიძლება, მაგრამ გამოყოფდი ერთ-ერთ მიმართულებას, კერძოდ კი ახსნის მეთოდებს და ახსნის მნიშვნელობას. ამას შეგვიძლია ხოლმე მას რომ ხშირია შემთხვევა, ბევრი მინახავს და მეც გამიკეთებია და ყოველს მე მგონი არსებობს ადამიანი, ვისაც ეს არ გაუკეთებია. გასვლისას, როდესაც გასვლისას იმზადები, ბევრი თulis რომ ნუ ექსი ორი ფიზიკოსები არიან აუდიტორიაშიც, ხალხი ფიზიკაში ერკვევა, შესაბამისად ბევრი მარტივი რაღაცის, ბჭყალებში მარტივი რაღაცის ახსნა არ არის საჭირო და იწყება ხოლმე ახსნას ძალიან სიღრმიდან, რაც თავიდანვე აბნევს ჟიურისაც და აუდიტორიასაც, ანუ მე ვეღარც მიყვებიან პრეზენტაციაში, ანუ საიდან დაიწყეს თუ ვერ გაიგეს, მე შემდგომს ნამდვილად ვერ გაიგებენ და რაც თავარია, ხალხი თulis რომ თავარია ხოლმე, მეორე თulis რომ თავარია ხოლმე ამოცანა კონდეს ამოხსნილი ან ყველაში რაღაცა ინტერესო შედეგი კონდეს მიღებული, მაგრამ ეს მარტო ისე არ არის, იმიტომ რომ თუ ვერ აღხსენდი შედეგი ადამიანებს და თუ არ გააგებინე, არ გააკეთე და რატომ არის ეს შედეგი ისეთი მნიშვნელოვანი და რითია საინტერესო, ეს კიდე ხერხდება აქცენტების დასმით და მარტივი ენით ახსნის მცდელობით, მაშინ ხალხი რომ ესე თუ არ აღხსენი ვერც გაიგებს და შეიძლება ძალიან კარგი ამოცანა შეფასდეს ძალიან დამარკულებით ან როგორც სამეცნიერო წრეებში თუ სამეცნიერო კონფერენციაზე განდახარ, ქულებით არ გაფასებ, მაგრამ იქ მე შეიძლება შეუმჩნეველი დაიკარგო შენი შედეგი, რაც უფრო ისტორიას ბევრი ახსოვს, რომ ხალხს ვერ გაუგია მეცნიერის გენიალური ამოჭრა და შემდეგ წლების მერე, 100 წლის მერე რაღაცას შეგხვდა მიუკრება, რომ ვიტურმე აი ამას გულისხმობდა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ კარგად და მარტივად ამოხსნათ ხალხს, სულაც ფიზიკოსები ან დიდი ანუ ზრდასრული ფიზიკოსები იყვნენ, მაინც კარგია თუ მარტივიდან დავიწყებთ, რომ შეიძლება დავიწყებული კონდეს რაღაცა შეიძლება გასახსენები და თუ მარტივით რომ დაიწყებ გარანტირებულად იცი რომ ყველაფერს აღხსნი და გამოყვებიან შედეგამდე და გაიგებენ რა გააკეთე. ზოგადად ამ კონკურსზე გასასწრებლად ანუ ესეთი სპეციალური არის საჭირო,
ანუ გასაგებია რაღაც თემაზე ფიზიკალ დაიწოდენ, რომ კონდეს საშუალება დაიწყო რაღაც თემაზე მუშაობა, მაგრამ მაგალითისთვის რომ მოვყანოთ, ვიფიტის რო გამოდიოდი, ელექტრონიკის მე ახალი ნასწავლი მქონდა სკოლაში და წესიერად არ მესმოდა ბევრი დეტალი. იმისთვის რომ წესიერად გამიგვის ელექტრომაგნიტიზმის დეტალები, ავიღე ისეთი ამოცანა, რომელიც მთლიანად ელექტრომაგნიტიზმზე იყო. დამყარებული შესაბამისად ამოცანის გარჩევისას იმ ელექტრომაგნიტიზმის ასპექტებსაც უკეთესად სწავლობდი და თან რაღაც კონკრეტულზე რომ იწყებ მუშაობას, ბევრად კარგად ხდები რეალურ ცხოვრებაში და კონკრეტულ მაგალითზე რა როგორ ხდება და რატო ხდება და არ არის ეს მარტო აბსტრაქტული ცნებები, ამიტომ თუ რაღაც ცოდნა გაკლიათ ფიზიკაში ან თემდარგში, საერთოდ არ ნიშნავს, რომ ვერ გააკეთებთ კვლევას ტურნირისთვის ან კონფერენციისთვის, ამიტომ ეს არ უნდა იყოს შემაფერხებელი ფაქტორი. როგორი განემოა კონფერენცია? ამ კონფერენციაზე მოდის ხოლმე ხალხი, რომელიც დაინტერესებულია კონკრეტულ გამოსაკითხებით, რაც ფართოდ სპექტრის კონფერენციები მეთქო, ფართოდ სპექტრის ხალხი მოდის, მაგრამ საბოლოოდ მაინც ყველა დაინტერესებულია ფიზიკით და შესაბამისად ძალიან საინტერესო ხალხი იკრიბება საბოლოო ჯამში, შეიძლება ახალი ცნობების გაჩენაც და დამეგობრება მათთან და ძალიან შეიძლება კოლაბორაციაც კი დაიწყოთ რაღაც საკითხებზე და გარდა ამისა ერთიერთები ჟიურისაც, რომელიც მოსიტერად მეტი გამოცდილება აქვს, შეიძლება არ მოქმედი ფიზიკოსები არიან და ძალიან კარგი ფიზიკოსები არიან, შესაბამისად ბევრი ახალი რაღაცის გაგება შეიძლება და კიდევ არანაკლები მნიშვნელობა ის რომ ეს გარემო საშუალებას იძლევა რომ შეხედოთ და უშვით თანატოლებს და ნახო გასაკეთებელი რითი არიან დაკავებულები და უშვით შეანთანათოდაც შენი ნამუშევარი მას ნამუშევარს და შეხედოთ და უშვით რაღაც გასამჯობესებელი და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან გამოს ძალიან სასიამოვნო ხომ და ძალიან მიგუბული ეს თავი. ამით ვასრულებთ რეპორტაჟს და საბოლოოდ შეგახსენებ, რომ თუ გსურთ მასზე მონაწილეობა მიიღოთ ამ ფესტივალზე, აუცილებელია დააფოლოთ ის Facebook გვერდი, რომელიც კიდევ ერთხელ ვიტყვი, დისკრიფციაში გვაქვს და თუ რაიმე კითხვა გაქვთ და სხვა სახის, შეგიძლიათ გკითხოთ ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც აუცილებლად გიპასუხებ ან მიმართოთ სკოლის ადმინისტრაციას.